მოკეს არმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ მეცნიერების მიერ აღმოჩენილ ახალ პლანეტაზე, რომლის ცაზეც სამაგი მზე კაშკაშებს. მეცნიერებისთვის ბევრი ისეთი პლანეტაა ცნობილი, რომელსაც ორი მზე აქვთ, მაგრამ ცაში რომ სამი ვარსკვლავი ანათებდეს, ასეთი პლანეტები ბევრად იშვიათია. ეს უჩვეულო ობიექტი, რომელსაც კელტ 4AB უწოდეს, ერთი ვარსკვლავის გარშემო მოძრაობს. თავის მხრივ ამ ვარსკვლავს გარს უვლის ახლომდებარე ვარსკვლავთა წყვილი. ეს ტყუპი ვარსკვლავები საკმარისად ახლოს არიან პლანეტებთან, რომ მის ცაზე სავსე მთვარისავით გამოჩნდნენ. გარდა იმისა, რომ მეცნიერები ჩვენგან ბევრად განსხვავებულ მზის სისტემას წააწყდნენ, ეს აღმოჩენა იმითაა მნიშვნელოვანი, რომ შეიძლება მეტი ინფორმაცია მოგვცეს იმაზე, თუ როგორ ჩნდებიან დედავარსკვლავებთან ახლოს მყოფი აირის გიგანტები, ეგრეთ წოდებული ცხელი იუპიტერები. კელტ 4AB, რომელიც იუპიტერს 50%-ით აღემატება, ვარსკვლავ კელტ 4A-ის გარშემო მოძრაობს სამდღიანი ორბიტით. ახლომდებარე ვარსკვლავები კელტ 4B და კელტ 4C ერთმანეთის გარშემო მოძრაობენ დაახლოებით 30 წლიანი ინტერვალებით და ერთმანეთისგან 10 ასტრონომიული ერთეულით არიან დაშორებულნი. რაც დაახლოებით უტოლდება მზესა და სატურნს შორის არსებულ დისტანციას, 1 ასტრონომიული ერთეული არის მანძილი დედამიწიდან მზემდე. ეს ვარსკვლავური დუეტი კი თავის მხრივ კელტ 4A-ის გარშემო გადის 4000 წლიან ორბიტას 60 ასტრონომიულ ერთეულის დისტანციაზე. ეს როჯერ უფრო შორსაა, ვიდრე პლუტონის ორბიტა მზისგან. კვლევის ავტორია ჰარვარდ სმითსონის ასტროფიზიკის ცენტრის ასოცირებული მკვლევარი ჯეისონ ისტმანი. კვლევისას გამოიყენეს 1000 გრადუსიანი უკიდურესად პატარა ტელესკოპი კელტი, რომელიც სინამდვილეში ორი რობოტული ტელესკოპისგან შედგება და ერთი არიზონაში, მეორე კი სამხრეთ აფრიკაში მდებარეობს. მათი მეშვეობით მოხდა ამ სისტემის ამოცნობა, რომელიც მოიცავს ვარსკვლავ კელტ 4A-ის და უფრო შორეულ ვარსკვლავურ წყვილს კელტ 4B-ის და გადახურებულ პლანეტას. პლანეტის ატმოსფეროს შემადგენლობა ჯერჯერობით უცნობია. თუმცა ისტმანმა SpaceCom-ს განუცხადა, რომ პლანეტის ატმოსფეროში ყოფნისას, რადგან ზედაპირზე გაჩერება შეუძლებელია, მარტოხელა ვარსკვლავი 40-ჯერ უფრო დიდი გამოჩნდება, ვიდრე დედამიწიდან მზე. ვარსკვლავური წყვილის თითოეული წევრი თითქმის სავსე მთვარესავით კაშკაშა იქნება. თუმცა კარგი ტელესკოპის გარეშე ისინი მხოლოდ თითის სიგანის მანათობელ ვარდისფერ წერტილებად გამოჩნდება. ეს ორი ვარსკვლავი ერთმანეთს გარსულია ყოველ 30 წელში, ხოლო ყოველ 4000 წელში კელტ 4A-ის გარშემო ასრულებენ ორბიტას. სამი ვარსკვლავის მქონე პლანეტები იშვიათია. კელტ 4 მხოლოდ მეოთხე ცნობილი სისტემაა, რომელშიც სამი ვარსკვლავი შედის. მათგან კელტ 4A ყველაზე კაშკაშა მასპინძელი ვარსკვლავია, რაც არამარტო იმის გამოა, რომ დანარჩენ სისტემებში მდებარე ვარსკვლავებზე უფრო ცხელია, არამედ იმიტომაც, რომ დედამიწასთან ყველაზე ახლოსაა, მხოლოდ 700 სინათლის წლის მოშორებით. ცხელი იუპიტერები არ უნდა არსებობდნენ, არც ერთი მათგანი, ამბობს ისტმანი. იუპიტერის ზომის აირის პლანეტები მოშორებული ვარსკვლავებიდან ბევრად შორს უნდა ყალიბდებოდნენ და იქ ერჩებოდნენ, როგორც ჩვენ სისტემაშია იუპიტერი, ამბობს მეცნიერი. ასე ახლოს როგორ აღმოჩნდნენ ვარსკვლავები, ჯერჯერობით ამოუხსნელია, თუმცა ერთ-ერთი თეორიით დაახლოებით მიზეზი მესამე სხეულთან ურთიერთქმედებაა. ამ შემთხვევაში კელტ 4BC, ანუ სისტემის მესამე და მეოთხე ციური სხეულები, როდესაც ასტრონომებმა პლანეტების ფორმირების თავდაპირველი თეორიები ჩამოაყალიბეს, საკვლევად მხოლოდ მზის სისტემა ჰქონდათ. როცა პირველად აღმოაჩინეს აირის გიგანტი ეგზოპლანეტები, რომლებიც თავიანთ ვარსკვლავებს რამოდენიმე დღეში უვლიდნენ გარს, არსებული თეორია თავდაყირა დადგა. და მეცნიერები მთელი მონდომებით შეეცადნენ იმის ახსნას, როგორ შეიძლებოდა ეარსებათ ამ ახალ აღმოჩენილ სისტემებს. მეცნიერთა უმეტესობა თვლის, რომ მასიურმა სხეულმა ჩამოყალიბების დასრულების შემდეგ მდებარეობა შეიცვალოს და ამის მიზეზი ახლომდებარე პლანეტები, ვარსკვლავები ან სხვა პროცესები იყო. შესაძლოა მიზეზი, რის გამოც პლანეტა კელტ 4AB ასე მიუახლოვდა თავის ვარსკვლავს, იყო ორმაგი სისტემა კელტ 4BC. კელტის გამოყენებით ჩატარებული კვლევის შედეგად მეცნიერებმა ამოიცნეს პროცენტული პლანეტა კელტ 4AB. შემდეგ კი მისი არსებობა სხვა ინსტრუმენტების გამოყენებით დაადასტურეს. ნასას კეპლერის სახელობის კოსმოსური ობსერვატორიის მსგავსად კელტის ტრანზიტული ფოტომეტრიის მეთოდს იყენებს ეგზოპლანეტების აღმოსაჩენად. აკვირდება ვარსკვლავიდან მომავალი სინათლის რა ნაწილი იბლოკება მაშინ, როცა მასსა და დედამიწას შორის პლანეტა გაივლის. კელტი გამოირჩევა სხვა ტრანზიტული დაკვირვებებისგან. მას უფრო პატარა ტელესკოპი აქვს, უფრო მეტი დასაკვირვებელი ხედი და მეტი პიქსელური მასშტაბი. ამ მახასიათებლების გამო ინსტრუმენტს კაშკაშა ვარსკვლავებისკენ მიმართავენ. რის შედეგადაც ისტმანის თქმით დაკვირვებებისა და ობიექტების აღწერისთვის უფრო ხელსაყრელი პირობები იქნება.
მაგალითად, შესაძლებელია იმის განსაზღვრა დედამიწიდან პლანეტის ორბიტული გეგმა გადახრილი ჩანს თუ არა. ამის მეშვეობით მეცნიერები უფრო ზუსტად ზომავენ ვარსკვლავების მასას. 1973 წელს, როცა კელტ-4-ს თავდაპირველად დააკვირდნენ, ჩათვალეს, რომ მხოლოდ ორ ვარსკვლავს შეიცავდა. დაახლოებით 40 წლის შემდეგ ისტმანი ხელახლა დააკვირდა ამ სისტემას და აღმოაჩინა, რომ სინამდვილეში ცალკეულ ვარსკვლავს გარსული და ორი სხვა ვარსკვლავი. ყველა წინამორბედ დაკვირვებაში კელტ-4B და კელტ-4C ერთმანეთთან ახლოს ყოფნის გამო ერთ ვარსკვლავად ჩანდნენ. ევროპული კოსმოსური სააგენტოს ხელოვნური თანამგზავრი გაია, რომელიც ამჟამად 5 წლიან მისიაშია, სამმა გვარსკვლავურ სისტემას მომდევნო წლებში დააკვირდება. შედეგად უფრო ზუსტად გაიზომება კელტ-4A-მდე მანძილი და მასასა და რადიუსზე უფრო დეტალური ინფორმაცია გვექნება. ამის მეშვეობით კი პლანეტის ანალოგიური მაჩვენებლებიც დაზუსტდება. არანაკლებ მნიშვნელოვანი ისაა, რომ გაია ორმა გვარსკვლავურ წვლილს კელტ-4A-ის გარშემო მოძრაობისას დააკვირდება. ეს მეტ ინფორმაციას შემატებს მეცნიერულ მოდელებს, თუ რა გავლენა შეიძლება მოეხდინათ მათ პლანეტის მდებარეობის შეცვლაზე, რის გამოც ის ვარსკვლავთან უფრო ახლოს აღმოჩნდა. საბოლოოდ კი მეცნიერები გაიგებენ, რატომ მოძრაობენ ცხელი იუპიტერები მშობლიურ ვარსკვლავებთან ასე ახლო ორბიტაზე. ამით კი ჩვენი ვიდეო დასასრულს. მიუახლოთ და გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.